არ არსებობს საიდუმლო, რომელიც არ გაიხსნას. არ არსებობს დაფარული, რომელიც არ გაცხადდეს. გადაცემა X-კოდი რადიო იმედის ეთერში. მიშა მიმინოშულთან ერთად. საღამოშიდობისა ქალბატონებო და ბატონებო, აი დადგა პარასკევი, რაც მომანიშნებელია იმისა, რომ ჩვენ ერთმანეთს ხვდებით რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. 7 საათზე გადაშვენი გადაცემა დასრულდება 9 საათზე, ყოველთვის დრო არ ყოფნის, მაგრამ იმის თქმა გვინდა, დრო არ ყოფნის იმისთვის, რომ რაღაც თემა ბოლომდე ამოვწუროთ, თუმცა ჩვენ გვაქვს საშუალება სხვაგვარადაც დავუკავშირდეთ ერთმანეთს, თქვენ გაქვს უბრალოდ საშუალება მოისმინოთ ის გადაცემა, რომლის მოსმენას თქვენ ვერ შეძლებთ პირდაპირ ეთერში, ან კიდევ ნახოთ ის თემები, რომლის გაჟღერებაც ვერ შეძლო ის კორმა დროის სიმცირის გამო. ნუ რაღაცნაირად მოდით აღარ შესავალზე ადროს არ დავკარგო და ვთხოვთ ჩვენს ხმის რეჟისორს, რომ რაღაცნაირად ფონი შეცვალოს, რაც მოუწებელია იმისა, რომ გადავდივართ თემატიკაზე. რაღაცნაირად გითხარით კიდეც, რომ ჩვენი გადაცემა თავისით კეთდება, თემა თავისით ირჩევა. ნუ იმდენი წინა გადაცემები სულ ანომალიებზე და გარკვეული X-კოდის გამართლების მომენტი იყო, იმიტომ რომ მუდმივად ადამიანებს რო ესმით რაზეა შენი გადაცემა, რა ქვია შენ გადაცემას, X-კოდი ამფრინავითებ შევიდა ფერმდი სამკუთხედი გასაგებია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრი საინტერესო რამ ხდება ჩვენს ირგვლივ, ძალიან ბევრი რეალური ისტორია, როდესაც ჩვენ ფილმებს ვუყურებთ, თუნდაც მნიშვნელოვნად ჰოლივუდის გადაღებულია თუ ევროპული რომელიმე კინემატოგრაფის შედევრი, ან თუნდაც არა შედევრი, სხვათა ევროპული კინემატოგრაფია უფრო საინტერესოა დღესდღეობით, ნუ პირადად ჩემი აზრია და ბევრი ცალკე დამეთანხმება ამაში. და ნუ როდესაც ფილმს ვუყურებ, ზოგადად გიკვირს საიდან მოაქვთ ეს სცენარისტებს, კინემატოგრაფებს, ფილმის ავტორებს და საბოლოო ჯამში ირკვევა, რომ ყველაფერი რეალურ ცხოვრებაში ხდება და ნუ მე ამასინათ, როდესაც აბსოლუტურად მე წინა გადაცემაშიც გითხარით, რომ აბსოლუტურად სხვა თემისთვის ვიყავი დღეს მზად, ანუ ჩინტო პირამიდებზე უნდა გაგვეკეთებინა გადაცემა, რომელიც ერთგვარად არ არის ცნობილი ფართო მსმენელებისთვის. ნუ პირადად ჩემთვისაც ძალიან დიდი აღმოჩენა იყო, როდესაც რაღაც გარკვეული კანონზომიერების მონახვა მომიწია, მაგრამ ნუ ამ ნახე სტატია, მოკლედ რა ვთქვა, ვინ ხარ შენ ბიჭუნა, ესეთი დეივიდ გრანი არსებობს ძალიან საინტერესო ჟურნალი იყო და დეივიდ გრანი ჟურნალისტი, რომელმაც გამოქვეყნა სტატია, სადაც მოკლე ანოტაცია იყო თემისა, თუ რაზე იყო სტატია, ანუ თუ რა ოსტატობიდან ნიჭიერები დატყვევდა ათასობით პოლიციელს, ექიმებს და სხვადასხვა უშვილო წყვილებს ერთი ადამიანი და თავს მოაჩვენებდა პატარა ბიჭუნად. ნუ რაღაცნაირად დავიწყე კითხვა, რაღაცნაირად მიმიზიდა, მაგრამ მე რაღაცნაირად შევეშვი ამ თემაზე, რომ პირამიდებზე უნდა გამეკეთებინა და გადის დრო, ნუ ჩემი მეგობარი მეკითხება, მეუბნება იმას, რომ გუშინ ძალიან საშინელი ფილმი ნახა, სადაც აღწერილი იყო თუ როგორ იშვილა ერთ-ერთმა ოჯახმა რომელიღაც თავშესაფრიდან პატარა გოგო და მე აღმოჩნდა, რომ სრულებით არ იყო პატარა გოგო, არამედ უბრალოდ რაღაც პათოლოგია ჰქონდა და ასაკი გარეგნულად არ ეთყობოდა და პატარა ბავშვს ძალიან გავდა და მიამიტი ბავშვის იერის გამო მას ხშირად იყვნენ უშვილო წყვილები და ოჯახში ამის შემდეგ ხდებოდა რაღაც უბედურებათა მთელი სერია, ერთმანეთზე მიყოლებით რაღაცეები ხდებოდა, ყველა იღუპებოდა გარდა მამისა, რამე თუ მამის მიმართ ამ შეიძლება თქვა ფსიქოპათ ქალბატონს ქონდა განსაკუთრებული გადახრა და მან მითხრა, მიშა, ნუ შენ ხო აკეთებ უჯასებზე გადაცემა და ნუ თუ ეს მართლა ესეთი რამე თემა არსებობდა და მაშინ გამოხსენდა სწორედ ის სტატია, რომელიც მე წავიკითხე, მე უბრალოდ პრეისტორია მოგიყევით იმისა, თუ როგორ კეთდება ეს გადაცემა, რამე თუ ნამდვილად ვფიქრობ ჩემთვისაც საინტერესოა ხოლმე ზოგადად, როდესაც ამ თუ იმ თემას ვამზადებ, რამე თუ ბევრი რამ ჩემთვის უცნობია და ნუ მე გამახსენდა კიდე რაღაც მე საუბრის მსვლელობისა ჩვენ ნახავთ, რომ ესე იგი ამ კინემატოგრაფისტებს არაფერი არ გამოჩნდა, თუმცა უკვე გამახსენდა გითხარით ეს სტატია, ვინ ხარ შენ პატარა, სადაც დაბეჭდილი იყო ინტერვიუ ადამიანთან, რომელიც წლების მანძილზე გითხარით, რომ ასაღებდა თავს პატარა ბიჭუნად, ოჯახიდან ოჯახში, ინტერნატიდან ინტერნატში, თავშესაფარიდან თავშესაფარში გადადიოდა, თუმცა ყოველგვარი ბოროტი განზრახებების გარეშე ამას ვამბობ, ანუ დღეს ესეთი ტრილერის მოყვარულებმა შეიძლება რაღაცნაირად უბრალოდ თქვენ შეგიძლიათ ამოისუნთქოთ, იმიტომ რომ ჩვენთან დღეს ესეთი საშინელებებზე საუბარი არ გვექნება, არავითარი პედოფილია, არავითარი კრიმინალი, არავითარი სექსუალური გადახრები ამ ადამიანს არ ქონდა, არც კრიმინალური გადახრები არ ქონდა, უბრალოდ ამ ადამიანს ქონდა ასეთი ცხოვრების წესი, უпростоროდ ასეთი პროტესტი იმ ბედიკურ მართობის წინააღმდეგ, რომელიც ამ პიროვნებას ბავშვობიდან თავს დაატყდა. ნუ სახელი და გვარი ჩვენ დღევანდელი მთავარი გმირისა გახლავთ ფრედერიკ ბურდენი, ნამდვილი სახელი და გვარი, რადგან ცხოვრების მანძილზე მან არაერთხელ შეიცვალა გვარი და სახელი, არა მხოლოდ შეიცვალა, არამედ
სხვადასხვა პიროვნებების მოახერხა სხვადასხვა პიროვნებების პირადობის და პასპორტების შეძენა და ყოველთვის თავს ასაღებდა პატარა ბავშვად. ეს არის ნამდვილი ისტორია, რომელსაც თქვენ მოისმენთ. მას გითხარით, რომ სცენარის საფუძველი გახდა ერთ-ერთი ფილმისა, თუ არ ვცდები 2010 წელს გამოვიდა და ქვია ქამელიონი. შეიძლება დააზუსტოთ. ყოველ შემთხვევაში მე მგონი არ ვცდები 2010 წელს ქამელიონი დიახ. და რაც შეეხება ბავშვის გარეგნობას, ის იმ სერიულ კვლევას, რომელმაც მე მიმიძგა დაბრუნებოდი ამ სტატიას და შემდგომში ეს თემა შეიქმნა, რა თქმა უნდა, ჯერ ვერ მივახეთ, თუმცა მოდით ახლა მალე გავა საინფორმაციო გამოშვება, ჩვენ დრო დავუწყო საინფორმაციო გამოშვება, შემდეგ კი დავიწყოთ მოყოლა მართლაც საინტერესო ისტორიისა, რომელიც რეალურად მოხდა და ვფიქრობ, რომ თქვენ ინტერესით ამას მოისმენთ. ამოუცნობი, ამოუხსნელი, დამალული, შენიღბული. X-კოდი რადიო იმედის ეთერში. საღამოშიდობისა ქალბატონებო და ბატონებო, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში დაბრუნა გადაცემა X-კოდი. დღეს უცნაური ისტორიის მომსწრენი გახდებით ყველანი, უბრალოდ ისტორიისა, რომელიც რეალობაში მომხდარი იყო და რეალობად უბრალოდ ფილმის სცენარისტებმა გამოიყენეს თავისი ფილმის შესაქმნელად და შემდგომ მოკლედ ძალიან ისე გავაგზელე და მუდმივად დასაწყისი ძალიან მიგზელდება მე რედ ვარყოფნის ჟურნალისტი დევიდ გრანი, რომელმაც დაწერა სტატია მიხარ შერპატარა. ეს იყო ფაქტობრივად ჩვენი გადაცემის დღევანდელი მიზეზი, უბრალოდ ლაიტმოტივი. და დავიწყოთ თხრობა ადამიანის შესახებ, რომელიც წლების მანძილზე ატყუებდა პოლიციას, ატყუებდა ექიმებს, ატყუებდა სხვადასხვა უშვილო წყვილებს და ყოველგვარი ბოროტი განზრახვის გარშე თავს ასაღებდა როგორც პატარა ბიჭი. 2005 წლის 3 მაისია საფრანგეთის ხალხაზე არსებობს ესეთი ცხელი ხაზი, სადაც დაკარგული ბავშვების თემა ზოგადად ცხელი თემა. ამ თემაზე არის ზარები, ამ თემას იღებენ ადამიანები ზარს და რამდენიმე ტელეფონის სატელეფონო ზარი გაისმა, ყველა ემოციურად ყვებოდა თუ როგორ შეხვდა მათ პატარა, რომელიც საოცრად დაღლილი ირის სახით ეძებდა თავის მშობლებს, უპატრონოა, რა საწყალია, რა საყვარელია, რაღაცა შავი თმები აქვს და დაინაცვლა როგორი საყვარელი და ასეთი თხრობა მიდის ამ ტელეფონზე. საბოლოო ჯამში, როდესაც ამ ზარის რაოდენობა უკვე 100 გადააჭერება, რა თქმა უნდა, ბავშვთა დაცვის ცენტრი იძულებული გახდა, რომ რეაგირება მოეხდინა დღისიერი ამ ინფორმაციაზე და მართლაც იპოვეს ესეთი ფერმთვალი სახის იერსახის მქონე ბიჭუნა, რომელსაც ჰქონდა სახე დაფარული შარფით, თვალებამდე ჰქონდა ჩამოხატული ბეისბოლის ქუდი და არ ჰქონდა არაფერი გარდა მობილურისა და ტელეფონისა. ფრანცისკო ერნანდეს ფერნანდესი იყო მისი გვარი და სახელი ამ საბუთების თანახმად. და ამ საბუთების თანახმად ირკვეოდა, რომ დაბადებული იყო კესერეში 1999 წლის 13 დეკემბერს და მოყვა ამ ბიჭმა საშინელი ისტორია, რომ დედა, მამა, უმცროსი ძმა, უფროსი და დაიღუპნენ ავარიაში, რომ ის ერთადერთი იყო, ვინც გადაურჩა ავარიასთან. ამას ყვებოდა ძალიან გულდასმინდა, ძალიან დამაჯერებლად და ამ ავარიის შემდეგ ის რამდენიმე თვე იმყოფებოდა კომაში. კომიდან გამოსვლის შემდეგ ის იშვილა დედის ძმამ ბიძამ, რომელიც არადამიანურად ექცეოდა მას. რა თქმა უნდა, წარმოიდგინეთ იმ ადამიანების სახე, გამომეტყველება და განწყობა, რომელიც ამ ისტორიას ისმენდნენ. ყოველი მოკლედ ამ პატარა დეტალებს რომ თავი ავარიდოთ, საბოლოო ჯამში ეს პატარა ბიჭი მოხდა, პატარა ბიჭი ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, რამე თუ მაშინ ფრედერიკ ბოდენი 30 წლის იყო, მინდა გითხრათ და თავს ასაღებდა როგორც 14 წლის ბიჭუნა. ეს ძალიან დიდი ოსტატობა იყო, თუმცა ამ ოსტატობაზე ჩვენ შემდგომშიც ვისაუბრებთ. და ის მოათავსეს ფრანჩისკოს მავსე წმინდა ვინსენტ დე პოლის თავშესაფარში. სპეციალურად გამოვიკითხე, რამე თუ რთული წარმოსათქმელია და ქალაქ პოარი ესეთი ამ ქალაქის სიახლოვეს და მას გამოუყრით ცალკე ოთახი. ის თავს გრძნობდა ძალიან კომფორტულად, ის არ დადიოდა სხვებთან ერთად საჭირო ოთახში, არ დადიოდა დასაბანად სხვებთან ერთად. მოკლედ ყველაფერს აკეთებდა ინდივიდუალურად, რამე თუ ექიმებს და მასწავლებლებს განსაკუთრებულად ჰქონდა მითითებული ფსიქოლოგების მიმართ, რომ ის ბავშვი არის ტრამირებული, მას ხელზე აქვს ნაიარევი, ამიტომ როდესაც არ შეიძლება რომ ბავშვებმა ეს ნახონ, რამე თუ მე დაცინვის საგანი გახდება და მოკლედ ძალიან კარგ პირობებში ცხოვრობდა ეს ბავშვი დაახლოებით 7 თვის განმავლობაში და შემდგომ ერთხელაც მოხდა რაღაც პატარა ნონსენსი, როდესაც მიდიოდა სპექტაკლის წინ გარკვეული რეპეტიცია. აი პატარა ბიჭუნამ უცებ ამოიღო ჯიბიდან დისკი, ჩადო ჯექსონის დისკი და დაიწყო არაჩვეულებრივად ცეკვა. ამბობენ ფაქტობრივად
ჯექსონს კი არასახელო თვითონ იყო ჯექსონი არაჩვეულებრივი მოძრაობის მთვარის ის რა ქვია პატარა პერუეტები და ეს სიმღერაც არის Unbreakable და ანუ ხელშეუხებელი და ამას იმეორებდა მოკლედ ამ დირექტორის მოადგილეში რაღაცნაირად ამან გამოიწვია ძალიან დიდი ემოცია ის მიხვდა რომ ის ბავშვი არ არის ის ბავშვი რომელიც ის მოიყვანეს ანუ ძალიან ჩუმი რაღაცნაირად თავის თავში ჩაკეტილი უკონტაქტო არაჩვეულებრივი მოძრავი ძალიან ისეთი ნიჭიერი ადამიანი და რაღაცნაირად ის დაიჭირა შემდეგ გახსენდა რომ მან ნახა გადაცემა ტელევიზიის სადაც საუბარი იყო ვინმე ბურდენის შესახებ, რომელიც თავს ასახებდა პატარა ბავშვად და იყო ცნობილი მსოფლიოში აფერისტი და ინტერპოლის მიერ იძებნებოდა. შემდეგ დააკვირდა კიდევ ერთხელ დააკვირდა ამ მონაწერი გააკეთა ვიდეოზე ჩაწერა კიდევ ერთხელ დააკვირდა ამ პიროვნებას და შევარდა უკვე ამ დირექტორთან და უთხრა დედასფისავარი ნამდვილად ბურდენი არის, ნუ ხო დედასფისავარი არის, თქო და რა თქმა უნდა ცოტა დავამატე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ამოიცნა ამ ადამიანში ის პიროვნება, რომელიც ინტერპოლის მიერ იძებნებოდა და საბოლოო ჯამში, როდესაც ინტერპოლის სიგნალზე ინტერპოლი ყოველთვის რეაგირებს სიგნალზე, როდესაც ეჭმიტანილის შესახებ რაიმე თუნდაც აბსოლუტური ინფორმაციაც კი გაიჟღერებს მათ სატელეფონო აპარატზე, ისინი მომენტალურად რეაგირებენ და მივიდნენ რა თქმა უნდა დაიბარეს ეს ბავშვი და ბავშვმა ყოველს გასაკვირად კი უცებ ისე რა ქვია წარმოიდგინეთ იმ პოლიციელის მდგომარეობა, როდესაც მის პატარა ბიჭუნა და ეკითხება შვილო შენ რამდენი წლისაა და უცებ ეს ბიჭუნა ქუცი ხდის და ეუბნება მე შემიძლია ავიყვანო ადვოკატი აბსოლუტურად ბოხი ესეთი კაცური ხმით. ნუ მან აღიარა რა თქმა უნდა რომ არის ფრედერიკ ბურდენი, რომ 5 წლის მანძილზე მან გამოიცვალა ერთი საცხოვრებელი, ცხოვრობდა 15 ქვეყანაში, ევროპაში არ არსებობს ქვეყანა, სადაც მას არ უცხოვრია. იცოდა არაჩვეულებრივად ფლობდა არაჩვეულებრივად 5 ენას და ასე შემდეგ. ნუ იყო ბენჯამინ კენტი, რასკოვიჩი, შეიძლება ქართული გვარიც ქონოდა, არ ვიცი, უამრავი გვარი მთელი ფურცელი არ მეყოფა რომ ჩამოთვალო მისი გვარი და არც არის ამის აუცილებლობა, უბრალოდ მთავარი არის ის, რომ ის ვირტუოზულად ფლობდა გარდასახვის ხელოვნებას, იყო არაჩვეულებრივი ფსიქოლოგი, არაჩვეულებრივი პოლიგლოტი, სხვათა შორის რამდენიმე თვეში ითვისებდა ენას, ჩადიოდა ქვეყანაში, რომლის ენას აბსოლუტურად არ იცოდა, დაახლოებით 3 თვეში უკვე კარგად საუბრობდა ამ ენაზე და შემდგომ უკვე ვერანაირად ვერ გარჩევდა მას უბრალოდ ამ ქვეყნის უბრალო მაცხოვრებლებისგან. როდესაც 2004 წელს სხვათა შორის, როდესაც პოლიციის თხოვნით ექიმს უნდა შეემოწმებინა, რათა დაედგინა, რომ ის არა 14 წლის ბიჭუნა, არამედ 30 წლის დასრული მამაკაცი, ამ პროფესიონალ ექიმს გაუჭირდა ამ საბუთის გაცემა და სხვათა შორის გასცა ოფიციალური ბრძანება, სადაც შავი თეთრზე ეწერა, რომ ის პიროვნება არის მოზარდი და არა ზრდასრული ადამიანი. წარმოიდგინეთ რამხელა აქ კიდევ ერთხელ ამბობ, ეს პიროვნება ვიზედა ჩვენ დღეს გვაქვს საუბარი, არანაირი მანიაკი არ არის, არანაირი სექსუალური გადახრები არ ქონდა, არანაირი არც იყო პედოფილი, არც არანაირი მზაკრობა არ ამოძრავებდა ამ ადამიანს, რათა გამოიყო უბრალოდ ასეთი ცხოვრების სტილი აერჩია და გითხარით რომ მან მოიარა უამრავი თავშესაფარი, საზრდელო დაწესებულება, ინტერნატი, სკოლა, საავადმყოფო, ბელგია, ინგლისი, ირლანდია, გითხარით არ არის ევროპაში ქვეყანა დარჩენილი, სადაც ეს ადამიანი ამ ადამიანს არ ეცხოვრა პანსიონატებში და ასე შემდეგ. და საინტერესო გახლავთ ის, რომ ყველა ქვეყნის სამართალდამცავებას სხვათა შორის შექმნა სპეციალური დეპარტამენტი, კომისია, რომელსაც უნდა დაედგინა რეალური მოტივაცია აი ამ ადამიანის. ნამდვილად რატომ უნდა დაგჭირდეს 30 წლის ადამიანს მოაჩვენო თავის ხვებს პატარა ბავშვად და რაში გჭირდება ეს თუ არა რაღაცა ფსიქიური გადახრა არ აქვს, მაგრამ ამ ადამიანს უკაცრავად არ ქონდა არანაირი ფსიქიური, სექსუალური გადახრა, როგორც გითხარით, მას ერთადერთი ქონდა, როდესაც შეამოწმეს ექიმებმა, მხარზე ტატუ, ქამელეონი, ნანტიდან, ესეთი სახელწოდებით და არც ერთი და რა თქმა უნდა, ეს არ იყო საფუძველი იმისა, რომ მასში რაღაცა ანუ ეს არაფერი არ იყო, მხოლოდ კიდევ ერთხელ ყველაზე მეტი უცნაურობა იყო ის, რომ მას ჰქონდა ეს პატარა ტატუ გაკეთებული. ხელისუფლებამ არ იცოდა როგორ დაესაჯა იგი. ასეთი კანონი, რომელიც ბავშვად გარდასახვის გამო სჯიდეს, არსად არ არსებობს, მით უმეტეს ფსიქიატრი გასკვნია, რომ ეს სავსებით ჯანმრთელია.
და არცერთი კანონი არ ესადაგებოდა მის დასაჯელად გამოსატან ვერდიქტს, ამიტომ მას აჯარიმებდნენ მხოლოდ ყალბი მოწმობის შეძენისა და გამოყენებისთვის, რაც მაქსიმუმ 6 წლიან პატივნობას ითვალისწინებდა და ეს იყო ამერიკის ეპიზოდი, რომელიც ცალკე სასოუბრო თემა, რამე თუ ეს ნამდვილად საინტერესო მომენტია ამ პიროვნების ბიოგრაფიიდან და მაინც რა უნდა ამ კაცს რისთვის აკეთებდა ამას ჟურნალისტმა დევიდ გრანმა როგორც გითხარით მოახერხა მასთან შეხვედრა და ეს ამ ადამიანმა მოუთხრა მას სიმართლე მისი სიყალბის შესახებ თუ შეიძლება ესე ითქვას. 18 წლის იყო დედამისი, როდესაც გაჩნდა იგი, მამა გახლდათ ალჟირელი ემიგრანტი, რომელიც პარიზში ცხოვრობდა და როდესაც ის უკვე ფეხზიმეთ იყო დედა და მერე შეიტყო რომ თურმე მისი შვილის მამას ყავს ოჯახი და რაღაცნაირად მოკლედ ესეთი რაღაც არასასიამოვნო მომენტები, რამაც ფაქტობრივად მის პიროვნების და მისი ამ მსგავსი ბრჭყალებს შეიძლება თქვის ხობის ჩამოყალიბებაში ხელი შეუწყო და საბოლოო ჯამში ბებიამ წაიყვანა ნანტის სიახლოვეს ცხოვრობდა 12 წლის იყო, როდესაც პირველად მოხვდა ინტერნატში, რამე თუ უკვე 10 წლის შემდეგ მას სხვადასხვა ამბობდნენ, რომ ძალიან ნიჭიერი იყო, რაღაც პატარა სამხატვრო კარგად დეკლამირებდა, კარგად ზეპირად იმახსოვრებდა დიდ სხვადასხვა ფრანგი პოეტების ლექსებს და ამ ისეთი კარგი ბავშვი იყო, მაგრამ რაღაცა მოხდა მის ცხოვრებაში, არანაირი ზემოღა რაღაცა მოხდა და 12 წლის იყო, როდესაც პირველად მოხვდა ინტერნატში და ერთულად აღზარებდელ ბავშვებთან ერთად და მოხდა იმიტომ, რომ ის გავიდა გარეთ და რაღაცნაირად მოირგო ესეთი უპატრონო ბავშვის პიროვნების იერი, დადიოდა ქუჩაში და რაღაცნაირად ამბობდა, რომ მას დაემართა ამნეზია, ვაიმე შვილო რა დაგემართა, ეგრე მიყავდა სადღაც რაღაც ბავშვთა თავშესაფარში და მოკლედ რაღაცნაირად აი აქ დაიწყო უკვე მას რაღაც გაუჩნდა გარკვეული გეგმა, რომელმაც ფაქტობრივად განსაზღვრა მისი შემდგომი ცხოვრების გნებავთ წესი და გნებავთ ხობი და გნებავთ ის რითაც ეს პიროვნება გახდა ცნობილი. თუმცა ეს ამას არ აკეთებდა მხოლოდ იმისთვის, რომ გარკვეული პიარი გაეკეთებინა თავისი პიროვნებისთვის. 16 წლის გახდა, როდესაც ის ჩავიდა პარიზში, სადაც მოიფიქრა მისი პირველი პერსონაჟი, რა ვიცი, ფაქტობრივად ეს პიროვნება თვითონ დგამდა რაღაც თვითონ წერდა სცენარს, თვითონ იყო ამ სცენარის პროდიუსერი, რეჟისორი, სათავარი და მოქმედი გმირი და ფაქტობრივად ერთ-ერთი მაყურებელი შეიძლება ითქვას. და ეს პირველი მისი როლი იყო ისეთი, რომ ის იყო ინგლისელი ვინმე ჯიმ სეილი, რომელიც ახლა აღმოჩნდა რატომღაც პარიზში და ამას ყველაფერს ინგლისურად ლაპარაკობდა, მაგრამ მისი ინგლისური არ ჟღერდა ინგლისურად, რომ ინგლისურით არ ცოდნე ფრანგი პოლიციელიც კი დაიჯდა მის ინგლისელებაში და მიიყვან შვილო აქ ცოტა აზემოდი და დააბრუნეს მოკლედ ისე ამ პანსიონატში. მაგრამ პოლიციამ ის გაშიფრა, დააბრუნეს ინტერნეტში, მაგრამ ფრანჩესკომ მაშინ დაიწყო ტექნიკის დახვეწა და თავდაპირველად როგორც გითხრათ ის მოგზაურობდა ევროპაში სხვადასხვა თავშესაფრებში და მისი მთავარი როგორც შეიძლება ითქვას აი რუსები რომ ფიშკა იყო სიმართლე, არ გაგიგვირდეთ, ისე კარგად манипуლირებდა ტყუილით, ზუსტად ისევე როგორც სიმართლით და როგორც შემდგომში გაირკვა რომ აი სიმართლის თქმაშიც კი სიმართლის თქმით ის ძალიან ატყუებდა, აჯადოვებდა შეიძლება ითქვას იმ ადამიანებს, ვისკენაც იყო მიმართული მისი აფიორა და აი ესეთი რაღაცა სინთეზით შექმნა მან ფაქტობრივად ჩამოყალიბა თავისი მეთოდი, თავისი პიროვნება და ჩვენ უკვე ფაქტობრივად ამ გადაცემის მეორე ნაწილში უკვე ნახავთ თუ როგორ ახერხებდა ეს ადამიანი. მართლა საინტერესოა, ფიქრობ არ არის ახლა აუცილებელი რადგან გადაცემას ქვია ექსპორტი მხოლოდ ანომალიებზე, პრინტებში და ასე შემდეგ ვილაპარაკო, რამეთო ძალიან ბევრი საინტერესო რამ ხდება ჩვენს ირგვლივ, ისეთი რომელიც მხოლოდ შეიძლება ფილმებში კონდეს ნანახი და კიდევ ერთხელ გითხარით რომ ფილმებში ბევრი ნანახი სიუჟეტი სწორედ ცხოვრებიდან არის აღებული. მოდით ახლა დავუთმოთ ჩვენი საერთო მუსიკას, გაიჟღერებს მსოფლიო ჰიტი, შემდეგ საინფორმაციო გამოშვება, შემდეგ კი ბოგდანი კვლავ დაბრუნდება რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. მოვარგოთ X კოდი დაშიფრული X ფაილების გასახსნელად. X კოდი მიშა მიმინუშულთან ერთად.